ჩვენი შოუ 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 საგამომშვიდობის ძირფასო მეგობრებო, მოგესალმებათ ჩვენი შოუ და მისი წამყვანი გია ბაღაშვილი. მე მამიბოძე სტუდიაში მოვიწვიოთ დღევანდელი გადაცემის პირველი სტუმარი, ეს გახლავთ ატონი ხვიჩა მაღლაკელიძე. გამარჯობა. გამარჯობა. აგედაბზანი შემოვადო. მე შეგეწვი ადგილია რა თუ რა. ხვიჩა, როგორ ხარ? შემოგვიხარ. როგორ ვარ და როგორ საკუთარ ოჯახში ისე ვარ, ესე იგი მოგვიანებით გილოცავ სეზონის გახსნას ჩემო. აი დროზე მილოცავ ესე იგი. არა და მართლა გეგმავდით პირველ გადაცემაში შესტუბრობას და გავიდა იმის მერე 2 თვე და კიდევ უფრო მეტი ზაფხულიდან მოყოლებული, ესე იგი დაგეგმილი არაერთი სტუბრობა და როგორც იქნა აქ ბრძანდები შენს შოულ ადგილას. რა ვქნა, ჩემოგია, ჩემი გამოსწორება არ არის ფირალად ვიყავი გავარდილი ევროპაში, ხო და როგორც იქნა დაუბრუნდი ჩემს სამშობლოს, ისე მიჭირს ზაფხულთან გამოთხოვება ყოველ წელს და ის სეზონის დაწყება, აი ამოქოქვა. შენ ბათუმელი კაცი ხარ და ის მოგდებს. რა თქმა უნდა, ეს მოსწავლეების აი ეს დალაგება, გიტარები გადასახალისებელია, სიმები გამოსაცვლელია. მე უცებ მახსენდება რომ ჩემი საკუთარი შვილებიც ხავს, კაცო, ისინი ერთი სკოლაშია, მეორე სამსახურში ის სკოლაში რომ იმას იმისთანაც იგი დაავალეს სკოლაში რომ მოიტანეო მთელი თბილისი შემოვატყავე, ვერსად ვერ ვნახე და ნოდარ დუმბაძე გამახსენდა, ექიმე რო ეუბნება პაციენტს, აქო ორი თავი იმისთანაც წამალი გამოგიწერე, ვერსად ვერ ვიპოვიო და ამიტომ ასპირინ დალიეო ხო და ასპირინით ვერ ისწავლიდა ჩემი ბიჭი და ნუ სადარ ვიარე, მოკლედ ეს წიგნი რომ ვეპოვ ახალი ამბავია, სულ მიცხრეს მე ყურში რომ ვეფხისტყაოსნის ქუჩაზე იშოვება, ვეფხისტყაოსნის ქუჩა მქონია მესის არ ვიცოდი თურმე ნესტან დარეჯანის ჩიხით ასე გარადიხარ ვეფხისტყაოსი მე თანი გმირებია კაცო კი ხო და მე ტარიელი ვიდე და გადმოგდებული დავბოდი ამ წიგნის საფუძვლად ჩემი ბიჭი ქეიყო ქაჯეთის ციხის სიმაგრეში და მამა ენასწავლოს ოღონდ გადისწავლოს და რაზი არ ვარ წავსწრელი მოკლედ იმას გეუბნებოდი ზაფხულს სლივს გამოვეთხოვეთ რომ საოცარი ზაფხული იყო როგორც მოგახსენეთ ნორმალური არ ვარ მე და წელსაც ამ ჩემი შარშან საჭე გადაკეტილდა გაფუჭებულ, მაგრამ მაინც განახლებული მანქანით ისევ დავეშვი საქართველოსთან ევროპისკენ თურქეთს საბერძნეთის გავლით. საბერძნეთს აღარ ვთვლი ევროპაში თუ რა ვიცი როგორ ასაქმე. ხო და ესე იგი ჩავედით ჩემს საყვარელ იტალიაში, ჩემს ბარში, ჩემს ზურასთან, ჩემს მეგობართან, დავადექი მოულოდნელად თავზე, გავახარე, გამახარა, დავაყარე აგინა ჩურჩხელები, ტყლაპები, აჯიკა, ქართული ყველაფერი, იმან მასკა, იგინა იტალიური ღვინო. ხო და ვიდეო და ქეიფი ერთი ამბავი, გიტარა ქეიფ ხოდა წაგებული და შვაქეიფში ზურაბებულება, აქვეო, ახლოშიო, სულ 1 საათის სავალშიო, არისო ქალაქი პოლინიანო, სადაცო დაიბადაო ის ადამიანიო, რომელმაც პირველად იმღერა ცნობილი volare cantare ვინმე დომენიკ მოდუნიო და იმის ზეგლი ვნახოთო. თურმე დგას ეს დომენიკ მოდუნიო ზეგლი. ამ პოლინიანოში საოცარი ქალაქია, თავისი პლაჟები და დომენიკო მოდუნიო ასე ხელებ გაშლილი. ესე იგი ისე გაუკეთებიათ, ესე იგი ეს სახერო რომცად იცოდე რა ზღერო რა დომენიკო მოდუნიო პირია გასე იტყვი აი ნამდვილად volare-ს ამბობს, აი volare თქვა ახლა მონა ასია და ბოდაშია თურმე ყველა მთელი ტურისტები ვიც ყველა მიდის დგება ამ დომინიკოს ძეგლს ასე ზურგი დაუდგებიან ისინი გაშლიან ხელს და volare და იღებენ ვიდეოებს იღებენ სელფებს არის ერთი ამბავი მოკლედ და მე და ზურაბას ახლა მივედით მივლასლასთით ხო სხვათა შორის დასვამი არ დავზარვარ საჭესთან ჩემი მეუღლეის და საჭესთან ასე ხო და მივლასლასთით დომინიკოს ძეგლთან და დავდექით მე და ზურა და ბოდიში ზურგით გავარმეთქი უთხარი დომინიკოს და გულმა შენთან დაიბუდა შენ სალერში დავიღლები ქუჩები გაცავსე მუდამ გოგონები ყვავილები და იქვე სამღერი საფინალო რო არის ქუთაისო და ზურიამ დაშეკა, მაგრამ რა დაშეკა კვარცხლბეკს გაუჩნდა ბზარი. ხო და ტურისტები ვიყურებენ გაოცებული ყველა volare-ს მღერეს და ჩვენ ქუთაისო ვიმღერეთ. მე ცოტა რომ გავისიიდეთ, მივედით, მოვედით და გამოვიარეთ და იდგნენ ეს ტურისტები, ჩინელები ასე და ქუთაისო ასე იყვნენ სულ ქუთაისო და ასე ალბათ
საჭირო 100. ახალი ტრენდია, ხო? ქუთაისში და იდგა დოგიდი ქუთაისში. ხო რა. ერთი ლაივ ხაკი მინდა გავახაკუნო აქ თქვენთან ეთერში. სხვათა შორის ძღოლებისთვის სასარგებლო ინფორმაცია. აბა გამოუშვი. ესე იგი, აქედან რომ გადავედი თურქეთის ტერიტორიაზე, სანამ მივადგებოდი საბერძნეთის საზღვარს, კარგა 2000 კილომეტრი ვიარე. ეხლა მოგეხსენება ისეთი ტრასები ერთ საოცარი გზაა 7 ზოლიანი და 11 ზოლიანი და აგერ მიდიხარ ხო 120 და ქართველი კაცი ხარ გინდა ხა ჩააწვე ცოტა 127 წახვიდი გიხერქა ბიხა 130-იც გინდა წახვიდი და უცერა გაგასწრებს ეს მოტოციკლი აქედან ვიღაცა გაგასწრებს 200 თბილის ნუ ახლა არა ჭარბებ რამდენი შეუულია ეს ბანკარას მიდიხარ და 2000 კილომეტრი როგორ შეიძლება გავიარე მივედი საბერძნეთის საზღვართან და ხოლმე გადავიდე ახლა თურქეთიდან საბერძნეთში თურქეთის მხარე მეუნება ვერ გაგიშვებთო. რატო მეუთხარი უკევსო? დამთავრდა მეუთხარი, მაგრამ არაო. თქვენ მანქანასო პენალტი აქვსო. და ბურთით რო ისებებოდი, მეუთხარი კენტი ხوارში მოსულა, პენალტი თუმე ჯარიმას ნიშნავს. ჯარიმა. პენალტი გაქვს, რამდენი რა პენალტი გაქვს? დარღვევები გაქვს, რა დარღვევა? არა, მაგას ვერ გერ არ მიჩვენებს კომპიუტერიო და ამდენი სამციფრიანი მომახსენა თანხა და ნუ კბილების ხრჭიალით რაც ქონა დარჩენილი პირში კბილების ხრჭია გადავიხადე ეს თანხა ძალიან სულ ხასიათზე გადავედეთ საბერძნეთის მხარეს მე რა თქმა უნდა ზურიამ და იტალიამ გამოგვიგეთა გუნება და აქეთობას ვფიქრობ რომ აი ერთიც არ უნდა დავაშავო ისე უნდა ვიარო ხო გადმოვედით ახლა უკან საბერძნეთიდან თურქეთში იქ არაფერს არ გეუბნება საბერძნეთში არაფერი არ დამიშევებია არავის არაფერი არ უთქვავს ყოველ შემთხვევაში ხო და გულის ფანჩხალით მოდივარ გია ბათუმამდე მოუღოხავ თუ აწერია 80 მოდივარ 60 თუ აწერია 100 91-ით რომ რამე არ დავაშავ მაქსიმალური სიმწრით აბარა 300 მეტრში ვხედავ შუქრიშას უკვე ვიწყებ გაჩერებას და ნელ-ნელა მოვდიან რომ რამე ერთი პატარა ხინჯი არ იყოს ეს 2000 კილომეტრი გადმოვიარე როგორც იქნა და მოვლალე ჩემი მანქანა ჩემი ოჯახის წევრები სარფის საზღვრამდე და ამაყა შევედი ახლა იქ პენალტი მაქვს, კიო. რა ის პენალტი მაქვს? რამდენი იყო? იცი ჩვენ ფულზე ჯარიმა? ლარი და 30 თეთრი. დედას გებსებ დღემდე. ვასენი ლარი და 30. რა შეიხალხლო ამიხსენით ვინმე, რა შეიძლება თურქეთში დააშავო ლარი და 30 თეთრი. რამე თუ არსებობს ასეთი. მოკლედ, ჩემო მძღოლებო, ჩემო მოგზაურებო, იარეთ, შვიდად, წყნარად, თქვენს მწვანეზე, თქვენს გზაზე და ბედნიერება მისურვებია. ბატონო, საუკეთესო სიტყვებია და რჩევა. ახლა მაესტრო, ბედაგასტრო თუ შენ დამასწრებ, ჩემი მეგობარი მყავს მოყვანილი თან. შენ თვითონ ბრძანა, იმიტომ რომ ჩვენი საერთო მეგობარია და თავად გამოაცხადე. არგი ბაშა ადამიანს არ ჭირდება დიდი წარდგენა, არა მარტო ჩვენი მეგობარია, ბევრი ქართველი მსმენელის მეგობარია, უნიჭიერესი მომღერალი გიორგი კობაიძე. გიორგი კობაიძე ჩვენ შოუში. მოდი გიო, მოდი გენატროლე. მოდი. გაუმარჯოს გიორგის. იხარ ჩვენი მეგობარი, მაგრამ პირველად არის ჩემო ბატონო ჩვენთან სტუმრად, ხო? კი, ნამდვილად პირველად ვარ. კეთილი იყო შენი ფეხი. კეთილი იყოს ნამდვილად. ჯვაკი ხარ პირველად, მაგრამ წლებია ჩვენი ურთიერთობა, მეგობრობა და თანამშრომლობა მომდინარეობს, ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ ნუცა სკოლაში მე რო ჟიურის წევრი ვიყავი და ინკოგნიტო რო ვიყავ და შენ რო გამოდიოდი, აი იქიდან მოყოლებული, გვაქვს ასე ვთქვათ, დისტანციურად ურთიერთობა. მე უკვე შენ ბასილაიას კვინტეტის წევრი იყავი და შემდგომ იუმორინაშიც გამოდიოდი და რაც თავარია მიუზიკლ ჩივთა ქორწილში გამოდიოდი, როგორც ფილარმონიაში, ისე ქართულ კინოვერსიაში და ეხლა ხვიჩა, ვისაც მქონია გიორგისთან ურთიერთობა, ყველა დამეთახმება, რომ უნივერსალია სიმღერაში, აი ნებისმიერი ჟანრი, მიმართულება, სტილის სიმღერა, აი თანაბრად ხელეწიფება და თან იუმორთან ახლოს რო არის ესეთი ადამიანია და თან მასთან ერთად რო გიხარია ყოფნა, იმიტომ რომ აი ყოველთვის ახერხებს რომ შეგიწყოს ხასიათი და ერთი რა შემთხვევა მინდა იცი გაგახსენო, აი კლასიკა ჩვენს ესეთ საყვარელ ისტორიებს შორის, ეგრეთ წოდებულ კურიოზულ ისტორიებს შორის, აი ერთ-ერთი გამორჩეული. როდესაც სიღნაღში ვიყავით ერთად და იყო გადაღება პაკარი ჩხითა ქორწილის იმ სცენისა, სადაც თქვენ იყავით ზმაკაცები, ანუ ზაქარას მეგობრები, რომლებიც სასოწარკვეთილებამდე მისულ ჩხიკ ზაქარას ამხნევებთ და გინდათ რომ ესე იგი მოაბრუნო და ეუბნებით რომ რა სტილი მოდი წავიღოთ Rastiri, bicho, rastiri. Shentana var, sheng girastiri.
Rastiri, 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 ras. აი, ფრაგმენტი. ახლა ჩვენ ერთი მონაკვეთი წავიმღერეთ, თან ეს მისამღერი ხო გახსოვთ, ბევრჯერ მეორდება. ახლა კინო გადაღების სპეციფიკა ჩემზე უკეთესად იცით. თითო პლანს რამდენიმე დუბლი ჭირდება, მსხვილი ხედი, მოდი ახლა საშუალო ხედი. დუბლი რო იყო ისიც გახსოვს კარგად. თუ გახსოვს რეჟისორმა გიორგი ებრალიძემ გადაწყვიტა რომ ტყეში გადაგვეღო ეგ სცენა. და ტყეში ესე იგი დამავლული კამერები ზოგი ბუჩქის უკან, ზოგი ტოტების უკან და არის ეს მდგომარეობა და დიდი დინამიკები დამაგრებული რომ ყველა კარგად გაიგონოს და ესე იგი ინგრევა იქაურობა და თუ გახსოვთ ესეთი გორაკი ხო ბორცი იყო ხო და იმ გორაკის იქით ცხადია ჩვენ ვერაფერს ვერ ხედავთ კაცო არა და იგი თურმე არის სასაფლაო და ჩვენ აქედან ღერით ესე იგი საათ ნახევარი გავუთავებლად რომ რასტირი ბიჭო ეგ ყველაზე ბევრჯერ გამეორდა მე ხო და გაჩერდა მეორე დუბლი მე მესამე დუბლი თუ გახსოვს განრისხებული ჩემი მშობლიური და უსაყვარლესი კახელების ჯგუფი რო წამოვიდა ჩვენთან და სული შეული ვარ რომ გვეპატიჟებიან ხო გახსოვს იქ რამდენჯერ ჩერდებოდა გადაღება რომ არა ჩვენთან გადაპატიჟება გადმოპატიჟებოდა რომ სადღაცას გვეპატიჟებოდნენ მე ხო მაგრამ შორიდანვე ჩანდა რომ რაღაც ზედი გოროზის სახით მოდიან რომ მოვიდრეთ და პირველი გახსოვს არც გამარჯობა არც არაფერი რა გინდათ კაცო გვატირეთ ეს ჩვენი მკვდარი თურმე პროცესია ჯვარი აკაურება და აქედან რასტირი გაგიზდა რა რასტირი გასა ესე იგი წეგარ ახსენე უკვე გიორგის დიჭირება და ხوار ახლა ზოგიერთ კომპოზიტორი უწერს მომღერალ სიმღერას გამომდინარე მისი დიაპაზონიდან რომ ზოგ საკრა აქიდან აქამდე აქ ზოგ ბოდიში და აქიდან აქამდე და ამას ესე იგი როიალის აქედა პედლიდან რო იწყება ხო ნამდვილად პედალთან თავდება უკვე ნებისმიერ დიაპაზონში მღერის და სხვათა შორის ერთი კაი თვისება რას გეძახდები ზერბეთ სახელს ქვესკნელა და ბასა ბასა და ქვესკნელა რა გეტყვი ქვესკნელა რა ქვეშე ქვესკნელა ხوارი რომ სიმღერაში რო გინდა აჩვენო კულმინაცია და როგორც სიმღერის ესე იგი გადაახალისო რაღაცა მეორე ნაწილი სიმღერის მოდულაცია კეთდება სხვა ტროლობაში იმღერება და მომღერალი ცდილობს რაც შეიძლება ახლა და აი ხვალ ხო როგორც წესი აღმავალი არის ხოლმე ბოლომდე ხო და გაწიწდება ასე და ხლისო ეს აშება ამას უყურაშულა ყველა ეს დაჩერება დაბლაბელი და სიმღერას ამთავრებს ქვესკნელში ჯვარი წერია ეს მაგალითს გაიკეთებ ახლა ნომერი გიორგი გათხარ როგორც მე ვიაჩებით ყურა are you ready They finally drip by my window. They are the leaves of red and gold. I see your leaves, the summer kisses, the somber hand I used to hold. Since you are away, the days go long, and so I hear a weird song. But I miss you most of all, my darling. When I to leave, start to fall. They finally drip by my window. They have to leave. Afraid I'm gone. I see your leaves, the summer kisses, the summer hands I used to hold. Since you are way away, the days go long, and so I hear a weird song. But I miss you myself, oh, my darling. When after leaves start to
ჩვენი სტუმრები იყვნენ ხვიჩა მაღლაკელიძე და გიორგი კობაიძე. დიდი მადლობა მათ. ჩვენი შემდეგი სტუმარია მომღერალი თამუნა ამონაშვილი. მოგესალმებით, შემოგვირფასო. მოგესალმები. როგორ გიკითხო? ძალიან კარგად, მადლობა. ეს კი კითხვა არ გჭირდება, იმიტომ რომ შესანიშნავად გამოიყურები მართლა და პირველ რიგში ნება მიბოძე მოგილოცვა ესე საჯაროდ სახალხოდ შენი საოცარი ტყუპები. ძვირფასო მეგობრებო, ესე იგი ტყუპი ქალვაჟი ყავს ჩვენს თამუნა ამონაშვილს და მიულოცოთ ერთად. მადლობა. დიდი მადლობა. ვითხარი რამხელები არიან და თვე და 24 დღის. გვანან ერთმანეთს თუ კი, გვანან, მაგრამ მაინც განსხვავდებიან. მაინც ის გოგო რომ არის და ის ბიჭი, მაინც ეტყობა, ხო? განსხვავდება. კი, ეტყობა. არის მართლა ის ამბავი რომ ერთმანეთის მსგავსი რეაქციები აქვს და ერთნაირად უნდათ ხოლმე ან ძილი ან ჭამა რაღაცა. კი. ტყუპებისთვის დამახასიათებელს ზნეს ერთად ავლენენ. იწყებენ რაღაცა კრუტონს, ღრუტონს, რაღაცა თუ რამე აწუხებთ, ნუ რაღაცა თითქოს ერთად ხდება ყველაფერი, მაგრამ ხშირ ზოგჯერ ცალ-ცალკეც არის, რომ თქვა ბიჭი უფრო მეტად გამოხატავს, მაგრამ გოგო უფრო ნაზია და მშვიდი. დიდი ბედნიერება და ღმერთმა გაგიზარდოთ. საოცრება ეს არაფერს არ გავს ეს გრძნობა ნამდვილად. საოცრება და აბსოლუტურად ყველა ადამიანს უსურვებდი რომ ეს გრძნობა გამოსადოს და მადლობა უფალს რომ მე მომცა ეს საჩუქარი. მოდი გავიხსენოთ პერიოდი, როდესაც შენ აბარებდი გამოცდებს და ესეთი საინტერესო ეპოპეა ქონდა, იმიტომ რომ თავიდან აბარებდი კონსერვატორიაში, როგორც მახსოვს, ხო? მოდი გაიხსენე ეს პერიოდი, შენ უკეთ მოყვები ამას. ხო, ნუ მე დავამთავრე 11 წელი ვიოლინოს სპეციალობით და ნუ რა თქმა უნდა გავდივარ გამოცდაზე. და ვიოლინოს ხო თავის ჩასადები აქვს ეს ყუთი, ვიოლინოს ყუთი და იცი ვდგევარ და ვფიქრობ, აი მთელი ცხოვრება როგორ უნდა ვიარო აი ამ ყუთით. და აი ამ შეგრძნებამ იმდენად მიუღებელი იყო ჩემთვის რომ მთელი ცხოვრება ამით უნდა, იმიტომ რომ შენი პროფესია თუ ხდება, სულ უნდა გვერდით კონდეს, ხო? და ვერაფრით ვერ წარმომედგინა რომ მე მთელი ცხოვრება ეს ყუთი უნდა მეტარებინა. მიუხედავად იმისა რომ ვიოლინო ძალიან მიყვარს და სპეციალობათაც ავირჩიე. მაინც ესე პროზაულად ყუთზე გამოვიყურებდება. ყუთის გამო მოვტრიალდი გამოსდი და საერთოდ არც გავსულ არ გამოსდაზე და ნუ სახლში რომ მივედი დედას მოვატყუე რომ მე ჩავიჭერე. ნუ იყო მთელი ამბები რისთვის სწავლობდით 11 წელი. ნუ მაგრამ იმავე წელს ჩავაბარე თეატრალურ ინსტიტუტში მოვხდი მუსიკომედიის ფაკულტეტზე და ნუ აი აქედან დაიწყო უკვე ჩემი ცხოვრების აბსოლუტურად სხვა ისეთი ლამაზი გზა. რასაც მე ვთვლი რომ ეს არის ჩემი საუკეთესო ცხოვრების ფურცელი და საუკეთესო ზღაპარი, რითიც დაიწყო ჩემი ცხოვრება, ჩემი კარიერა, ასე ვთქვათ. სადღაც მე-3-4 კურსზე ვიყავი და უკვე მოვხდი ესეთ უდიდეს ანსამბლში ივერიაში. და აი ესეთ ბუმბერას მუსიკოსებთან, ადამიანებთან ერთად მე არა მხოლოდ შემოქმედებითად, არამედ პიროვნულადაც დავიხვეწე და დავღვინდი, ასე ვთქვათ, აი ამ ადამიანს, ჩემზე უფროსები, დიდები, ძალიან დიდი გამოცდილებით, ყველანაირად და მე ამ ყველაფერს ვისრუტავდი და ვსწავლობდი და მე ვთვლი რომ ძალიან დიდი განათლება და ახსნა მივიღე ანსამბლი ივერიიდან, არა მარტო შემოქმედებითი, ასე რომ ჩემთვის ეს იყო მეორე ოჯახი. თანაც კაცო მოხვედი თუ არა? მაშინვე რეკორდი დაამყარე ანსამბლთან ერთად, ვინაიდან 164 ანშლაგი ზედიზედ ხუმრობაც იყო მაშინ ქალაქში, რომ აღარ დადნა კაცო ეს თოვლის ბებო, იმიტომ რომ დაიწყო მაშინ სპექტაკლები დეკემბერში და გაგრძელდა ზაფხულში გადავიდა. გინესის წიგნში ვართ, ნუ შეესაბამება. ფაქტია, ესე თქვა, ციფრები არ ტყუის, როგორც ესე იგი მოხვედი სრულიად ახალგაზრდა და თავიდანვე ბებოს როლი რო შემოგთავაზეს. მამა ჩემო და ნათლია ჩემო მაშინ არ ეკითხა. აი, იმდენად წარმოუდგენელი იყო, მაგრამ იმდენად მისაღები, იმიტომ რომ უფროსი ადამიანასთან ბუმბერაზე ადამიანები როდესაც გეუბნებენ რომ ეს კარგია და შენ ამას შეძლებ, მე ნამდვილად შევძელია ეს დამეთანხმებით, ხო? იმიტომ რომ მართლა ძალიან პოპულარული იყო თოვლის ბებოს ზღაპარი, ხო? აი, იმდენი თაყვანისმცემლები ყავდა ზოგადად ანსამბლს ჩვენ თვითეულ მომღერალს
მომღერალს, მონაწილეს. Ну, აი ადგილი არ არსებობდა დღეში 4 კონცერტი, ხო? ეს შეუძლებელია, ну, რა ვიცი, ეს ალბათ მართლა ძალიან უნდა მოგწონდეს და ძალიან მისაღები უნდა იყოს საზოგადოებისთვის, რომ ასე მოდიოდეს და გაფასებდნენ და ასეთი რუდუნებით გიყურებდნენ და გისმენდნენ. არა, მართლაც უნიკალური შემთხვევა იყო. საოცარი და შემთხვევა იყო უნიკალური, მაგრამ ისიც უნიკალური იყო, რომ ვერ გადავიღეთ თოვლის მებოს ზღაპარი. აბაკასო, რა უცნაური. სხვადასხვა იმ პერიოდში, აი ძალიან ბევრი, აი უმნიშვნელოვანეს ეს საეტაპო მნიშვნელობის მოვლენა არ არის დაფიქსირებული ვიდეო ფილმზე, როგორც ადრე ითხოვდნენ და დასაწყვეტია. მაგრამ როგორც ერთ ცნობილ ქართულ ფილმში აქედან ვერ ამოშლი. ახსოვს ეს 10,000-ობით და შეიძლება თქოს 100,000-ობით მაყურებელს და ეს არის ალბათ ყველაზე დიდი აი ჯილდო რაც შეიძლება არტისტმა მიიღოს. მაგრამ ერთი დღე მახსოვს რომ შენ ვერ შეგატყობინეს. თან შენ რამდენიმე როლს ასრულებდი თოვლის ბებოს მიღმა. მოდი ეგ ამბავი გაიხსენე როგორ იყო. 4 როლი მქონდა თოვლის ბებოს ზღაპარში და ერთ-ერთი როლი იყო ბოშური, ცეკვავდით, მღეროდით და ნუ ძალიან აქტიური ნომერი იყო. ნუ ერთ დღეს კვირა დღე იყო, მე რატომღაც ძალიან დარწმუნებული ვიყავი, რომ ჩვენ ვისვენებდით, აი რატომ არ ვიცი, მაგრამ ესე მეგონა რომ ვისვენებდით. დილის სპექტაკლით ვისვენებდით. და რაღაცა გახდა უკვე დრო დადგა აი სპექტაკლის დაწყების და ლიკა ურუშაძე ერთ-ერთი ჩვენი მომღერალი მონაწილე მირეკავს და თავარი როლი შემსრულებელი. თან უნდა სათხარ სპექტაკლი იწყება უკვე 5 წუთში უკვე იწყება და ესე გვიან არასდროს საათობით ადრე მივდიოდით და ნუ იქ ცხოვრობდით რა ფილარმონიაში ხომ გახსოვს. იყავს 4 სპექტაკლი იყო მახსოვს 10 დღეში 40 სპექტაკლი ჩაატარა ასაბლმა. აი მომენტალურად რა სპექტაკლი აი ცივი წყალი რო ჩამოგასა. სახში ხარ ხო ამ დროს? სახში ვარ ამ დროს ვისვენებ ხალაჩ, ნუ რაღაცა ძალიან ვერაფრით ვერ წარმოვიდგა, დარწმუნებული ვიყავი რომ მე ვისვენებდი იმ დღეს. ესე იგი როგორ ჩავიცვი, ყურმილი როგორ რა ჩავიცვი, აი როგორ გამოვარდი, ნუ ტაქსი დავით, ეგრე მოვედი ფილარმონიასთან, ნუ არ ძალიან მალე კი მოხდა, ნუ რაღაცა დიდხანს არ დამჭირდა ეს ყველაფერი, მაგრამ პირველი სართულიდან მაცმევდნენ აი ამ ბოშურ ტანსაცმელს და ამოვედით მესამე სართულზე პირდაპირ სცენაზე შევედით, ნანანაი, სიმღერით გავედით სცენაზე, ნუ რა თქმა უნდა არც მაკიაჟი, მაგრამ ვინ დაეძებდა მაკიაჟს ხო? მადლობა პირველ რიგში ჩვენს ვირფას მაყურებელს რომ აი ეს საოცრება შედგა მათთან ერთად და მადლობა ყველა ივერიელს. მადლობა ყველა ივერიელს. შენ რომ არ გისმენდეს ადამიანი და უბრალოდ სიმღერების სათაურებს გადაავლოს თვალი, დარწმუნებული ვარ მაშინვე მიხვდება რომ გამოუსწორებელი რომანტიკოსი ხარ. იმიტომ რომ აი შემახსენე შენს მენატრები, მერერა, მოვა, შენმა სიყვარულმა მთელი ცხოვრება მიყვარხარ და ასე შემდეგ და მითხარი ხალ დღეს რომელი რომანტიკული სიმღერა მოამზადა ჩვენი შოუს მაყურებლისთვის. აი მთელი ცხოვრება მიყვარხარ და მიყვარხართ და მეყვარებით. აი ამ სიმღერას გიძღები. მე გეტყვი რაც მინდოდა სიტყვები ყველაფერს ამბობენ ფიქრები გრძნობენ და აღარ დარდობენ მე გეტყვი მონატრება მუშენო რამდენი არა ისევ მიყვარხარ არ გადამიარა მე ყველა ღიმილი მახსოვს და გულში ვინახავ მზე მე შენი სიტყვა მათბობს მინდა რომ ისევ მიყვარდე შენთან მოვედი ვერ დაგტოვებდი ვერ ვიქნებოდი უშენო სევდას ღიმილი მინდა რომ უშველო გულში მონიხარ თურმე შორი ხარ და მოგონებებს ვინახარ მთელი ცხოვრება
სევდას ღიმილით მინდა რომ ვუშველო გულში მგონი ხარ თურმე შორი ხარ და მოგონებებს ვინახარ მთელი ცხოვრება მარტო შენ მიყვარხარ შენთან მოვედი ვერ დაგტოვებდი ვერ ვიქნებოდი უშენო სევდას ღიმილით მინდა რომ ვუშველო გულში მგონი ხარ თურმე შორი ხარ და მოგონებებს ვინახარ მთელი ცხოვრება მარტო შენ მიყვარხარ მთელი ცხოვრება მარტო შენ დიდი მადლობა ჩვენს სტუმარს თამუნ ამონაშვილს წარმატებები უსურვოთ მას. დიდი სიამოვნებით მინდა მოვიწიო ჩვენი შოუს შემდეგი სტუმარი, ეს გახლავთ პაროდიის თეატრის მესი, ანუ ბატონი მერაბ სიჭინავა. მადლობთ ჩემო კარგო. ჩემო მერაბ, იქ მინდა ისი დავიწყოთ. არაერთხელ გითხრობ და მართლა ასე რომ ჩვენ მაყურებელს აი განსაკუთრებით აინტერესებს ხოლმე სცენის მიღმა მიმდინარე ამბები. აი კულისებში რა ხდება, ის რაც ასე ვთქვათ ნაკლებად არის ხილული მათთვის და შენი მეშვეობი და აი ჩვენი შოუს მეშვეობი და ამ ყველაფერს შემდგომ ფარდას ავხდით ხოლმე და უყვებით ამ დეტალებს და მე მინდა გაიხსენო ის პერიოდი, როდესაც ფილარმონიაში ვიკრიბებოდით და როცა მიდიოდა აი გაგანია ჩვენი მოსამზადებელი პერიოდი, რეპეტიციები და აი ეს ატმოსფერო, რომელსაც შენ საუკეთესოდ გადმოცემ ხოლმე. ჩემთვის ძალიან ლამაზად გასახსენებელი და რა ვიცი დღემდე მომყვება ეს სიხარული, ეს სიყვარული, ის აღდგენება, აღმაფრენა და რა ვიცი რაც მაშინ ხდებოდა. ძალიან მიხარია და ბედნიერი ვარ მე ამ წუთებით და მე მინდა გავიხსენო ერთი ჩვეულებრივი დღე, როდესაც ტარდება რეპეტიცია, ბატონი ჯემალი იბრძანდება, მე ნინაკა გურამჯაში, მერაბ გეგეჭკორი და ასე შემდეგ ყველანი ჩვენი მეგობრები ერთად დავარ და მითმინდა რომ მუშა პროცესი არის. ვახმოვანდით, მაშინ 90-იანი წლები იყო, თუ არ ვცდები და ესეთი რაღაცები დავამახსოვრდა. ნუ ბესო არის ზურაბ ჟვანია, ვაიმე გლახათა ვარ, რა ვქნა არ ვიცი, ბატო ედვარდ. დამუშავების პროცესში ვარ. აქეთ ბატონი ედვარდი. კაზო რაღაცა კონსენსუსი ხომლა არსებობდეს. იუჯედის საკითხის განხილვა მიდის, ჩემი გეგე, მერაბ გეგეჭკორი ანსახიერებს შესანიშნავად. აქეთ მე მქონდა ჩემი ვახორჩეული შვილის პაროდია, რასაკვირველი, აუცილებლად თქვა. თუმცა ჯერ უნდა შესულდეს ქვეყნის ბიუჯეტი, მოკავშირის წევრებს მოგდით მეტის მეტი. და აი ასეთი შეკრებითობა გვაქვს ყველაფერი. ჩემი ნინა განსახიერებს რომ ამდენ იმ შემთხვევაში თევდორაძეს, ელენე თევდორაძეს მოიცათ ზურიკო სრულიად მართალია და აი ასე ვქონდა აწყობილი, მაგრამ აი ამ გახმოვანების და მუშა პროცესში იქ იმდენი იუმორი იყო, იმდენი რაღაცეები იყო, რომ რა ვიცი, გადმოსაცემად ცოტა ძნელი არის და მაგრამ ძალიან ისეთი ლამაზი და ბედნიერი წუთები იყო ჩემი გურამ ჯაში ბორის ციფურიას პაროდიას ასრულებდა, მაშინ ფორტუნა მიყავდა. აბა, ძალიან საინტერესოა, ჩემო ჯვირფასო წყვილებო, ის კორპუსი მაღალი იყო თუ დაბალი? რა თქმა უნდა, მაღალი სწორია, ეს ტაში თქვენ, ეს სიხარული თქვენ, ნინაკა მე, ასეთები ზამბობდა. აქეთ ჩვენი როსტომაშვილი დათო
ნუ ახლა მეცეთ ნუ გახურეთ საქმე. იქ თავისი სვანის თემები ქონდა. ამ დროს შემოიხედა ჩვენმა უსაყვარლესმა დაუვიწყარმა ზურადოიჯაშვილმა. აუ მამუკა აქ არის? მამუკა ასე ძებდა სულ. მამუკა ხოდა თავისი კაცობრიო გოსტა რომ სარჩული ოხჭა სორჯო რაღაც თქოს უბერა. და დეუბნებოდა და აი ესეთი ძალიან თბილი სიტუაცია იყო. ჩემი ლევან შენგელია დადის დელედადრე ალიონზე ზამოვდეგი უცნობის სიმღერას თავისი პაროდიით ასრულებდა. იქით ჩვენი გოგა პიპინაშვილი ბატონი გოგა ოსეფას როლში ვაი ეს შერგო სუში ებს შერგომ გაიზნაჩე და აი ასეთი ხმები ტრიალებს ერთი საოცრება და ძალიან დიდი სიყვარული იყო. ჩვენი უსაყვარლესი მზია კვირიკაშვილი ნესკაფის ნომერს ამუშავებდა და ისა ცოტა ისეთი საბგრიმანი იყო რომ ნესკაფეს ვეძახდით რატო ვეძახდით არიცით ნესკაფესა 8 საათის მერე არ ჩანდა ოღონდ ეგ იყოს კარგად და თუ არ მოვაჩენთ და მეხიცმას თავს და ესეთ რაღაც აი ამ დიალოგებში ხშირად გაიხარა ალბათ ხშირად შემოდიოდნენ ხოლმე სტუმრები მეგობრები მახსენდება ბატონი ჟანრი ლოლაშვილი დიდებული ადამიანი და მამა ჩემი ბავშვის მეგობარი პლეხანოვიდან აი ზუსტად ხო გამახსენდა რა ხდება ჯემბა ლეუნება და აი კონცერტისთვის ვემზადები ჯარი მაგარ დღეში ვარ კაცო მე დავესწრები რა მაგრამ მანამდე არ ჩავსაქნოთ ჯერ ჩავაკონცერტო ჩემოჯარი აი მერე კიდე შეიძლება და ბატონი ჟანრის დაესწრო რა თქმა უნდა ამ შეს დიდებულ კონცერტს აქეთ ბიძინა მახარაძის ხმა ისმის აგინებს მაგინებს შემოდის იქიდან ხმა ნუ ჩვენ აქ მხიარულობთ ერთმანეთს ეს სიყვარულებით ვეფერებით მაგინებმა რო აგინებს და მაგინებას აბინებ ხომ ეს ახლა არა ბოლოში ისე ვერ ვამბობ კაცო მერაბ ნიკოლაიშვილთან ერთად გქონდა დუეტი და აგინებს ხომ მე დავჩინაგინები დადიოდა თავის დიდი სიყვარული და სიმინდა მახსოვს ხოლმე ბოლოსკენ შენი შემოსვლა იყო შემოგია და აბა როგორ მიდის იქით საქმე მამა შენი გეკითხება კარგია ყოშიანი ძალიან კარგია ო აი ასე მიდის და იყო აი ეს დიდი სიყვარული და დიდი ურთიერთობები ეს ჯორი შემოგარგო თავისება გასახსენებელი ბევრი არის რა შეგაიხარე მერაბ მე კიდე ისე რა მინდა გითხრა რომ ეხლა შენ აღწერ იუმორინას მზადების პერიოდს მანამდე კაცო იყო მღერიან და ხუმრობენ თეატრისა და კინოს მსახიობი და შენ იმ პერიოდიდან ხარ აი ამ ყველაფრის მონაწილე და ეპიცენტრში ყოფილი შემოგია რას მოდი ის სამბების გავიხსენო და იქავი დრო აი მაშინ პარალელურად შემიძლია ის სიტუაციების გავიხსენო მახსოვს რომ შევდიოდი სარეპეტიციო დარბაზში იმ ლამაზ ოთახში შენის ხელმძღვანელობით შემოკარგო გია ჩვენი ბურჯანაძე ერის მიგორავს ურემი მიგორავს დელდელა მიდის დაბერდი შენ ჩემო და აი ესე გძელდებოდა იქვე იდგა ბატონი თენგიზ არჩვაძე მივალ მიუყვები თეთრი გზებით მე ჩემს პარასა ბატკან ხელში მყვან დაუმღერია უნანასა და მე ამას უყურებ გაფართოებული თვალებით ჩემთვის ამდენი ასეთი ბუკეტი ბატონი გოგი გეგეჯგორი ჯანსულო აკა შარა კომოჩიტე ჯანსულო ბოშ ქუდირენ თუ ბოხოხია და აი ეს რეპეტიციები გადააკეთ ბატონის ზურა კაფიანიზე აგორ მახსოვს საწინ მიდგას ხელის ეჭინ დაბადებულა გადაჭარბება თუ არ ჩამთვლით ესეთი ეჭი დაბადებულა დაუთქვევია თურმე დავითი და მახსოვს ამ დროს ბატონმა გივი ბერიკაშვილმა თავის შემოყო შედა კაცო კიდე ლექს კითხულობ აი კახის მოусმინე შემოდის ბატონი კახი წავსაული ამბავი დამემართა კაცო შაყი თავი დაანებართ ტყივანა მუხლის ოპერაციის გასაკეთებლად წავედიო მოსკოვშია. ჩავედი მოსკოვში დამხდეთ მეგობრები, დამაგდეს საკაცეზე, ჩამთხარეს პირში ნარკოზის შლანგი და ეგრევე გამთიშესო. ხოჭო გავიდა ცოტა ხანი დოდა რაღაც აგრესიული რაღაც მომენტებია და ვხედა ვიღაც წამ ტუშპომად გაკრასკული რუსის ნაშა დამდგომია თოზე და მიტყაპუნებს ბატონო კაკი
кто я და кто яო. მოიკრიფე, უკანასკნელი ძალხონე და პირში მივახალე. პროსტიტუტკადი, სუკა, მეთქი და ეგრევე გავითიშე. კიდაღა მეორე ფეხი მომაჭრეს კაცო. ვერზე დგას ბატონი რამაჩხიგვაზე. ადიდებული ხალხი იყო, შემოგია რამდენი რამე. გასახსენებ, კაცო, შენ რა მოგიდა, მე რომ დავიმართა ის იყო და ეგრე, კაცო. შენ ბერდან გონდა ზაგელა, მე ზასაული დავიმართა. თამაშობდა აზრს გესმის და სხვათა შორის აი ეს რასაც ეხლა ვყები ჩემ მე უკვე სატელევიზიო გადაცემებში გავიდა თვითონ ისინი უკვე სოციალურ ქსელში არიან ჩვენ ამას ვისმენთ პირველად მოვისმინე პოლიციებში რეპეტიციებში ამას ვისმენთ ხელა ის იყო რა ახალგაზრდა ბიჭუნა ვიყავი ასე თქვა და კაცო თამაშობდა აზრს ბოდიში მავითხოვე და ცოტა ზედმეტი მოვიდა წინა დღეს ზალება გვინის. და მახუსები ვარ კაცო რაღაცა მომენტი მაქვს და საფირფარეშოში შესვლა მოვიდე კაცო. მივედი კარის მერე და აი მე შენს რაბოს დაგავებულია. აი ჩა არა კაცო დაგავებულია. არა და ამროს ამდენი დროც აღარ არის და აქეთ ეგ აზნაკი დანიშნე სადღაც. პარტნიორები იძახიან იქიდან მეუბნებიან გამოდი შენი გამოსვლის როა. გამოვდი ვარ ჩემო ბატონო და ეს თვალები ლამის ასული მაქვს შუბლზე და მაყურებლის ხმამესვის რა გარდასახვა საოცრება გარდასახვა კი არა გაჭირება კაცო აღარ ვიცი რა გავაკეთე და ჩემი პარტნიორები მეპაცხალიმებიან რა მოგართვათ ბატონო აზნაკ რა მოგართვათ და გარშოგი მემიდან ბატონო გარშოგი და აი ასე ლავაზო და კურიოზებად მოდის თელი ჩვენი ცხოვრება რა როგორც იდგა დილემ მე შენი სტუმარი გახდათ ბატონი მერაბ სიძინავა უღრმესი მადლობა მას ეს ამით გემშვიდობები გულფასე მეგობრებო და ყოველივე საუკეთესო გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე.